პროექტი ჩემის ციგნის პარგლებში მეწარვადგენ ჭაბუ ამირეჯიბის რომანს დათათუთაშხი. ეს არის ციგნი, რომელმაც თავის დროზე დიდი შეკითხვები დაუსვა ქართულ საზოგადოებას, ზნეობის და ცხოვრების წესის შესახებ. Და პასუხები სწავად გასცემ. Მე როგორც მწერლის ოჯახის წევრი, ფიქრობ მოგიყვეთ რამდენიმე უცნობი ამბავი ამ ციგნისა და მისი შემქმნელის შესახებ. Მიეციხმა, თუ გინდა შენი ციგნი იყოს პირველზე.